მე ალეკოს ვიცნობ 12 წელია უკვე და მე არ მახსოვს ერთი შეხვედრა მასთან, რომ ჩვენი საუბრის მთავარი თემა თბილისი არ ყოფილიყო და მისი პრობლემები. დიდი პატივისცემის მიუხედავად ყველა კანდიდატის მიმართ მე ვერავის ვერ დაუყენებ გვერდში ალეკოს. ვერც თბილისის სიყვარულში, ვერც მისი პრობლემების ცოდნაში და ვერც უნარში, რომ რაიმე შეიცვალოს სასიკეთოდ. თუ ალეკო მოახერხა, რომ საკრებულოს არჩევნებში დაემარცხებინა ბევრად პოპულარული ოცნება და ბევრად ძლიერი ნაციონალური მოძრაობა, მე მწამს, მე მჯერა, რომ დღეს მოახერხებს ალეკო გამარჯვებას. იმიტომ რომ არაერთი სკვერი, არაერთი პარკი გადაარჩინა მან განადგურებისაგან. ბევრი ისეთი პროექტი, რომელიც იყო ფატალური თბილისისთვის, მან მოახერხა რომ შეეჩერებინა. თავისი სიწრფელით, თავის ესეთი შემართებით მოახერხა დარწმუნება საბურთალოს მოსახლეობის, რომ იგი იყო მათი ინტერესების დამცველი. მე როგორც ბიზნესის წარმომადგენელი ერთ ვიტყვი, გამიგია ჩემი მეგობრებისგან, კოლეგებისგან, რომ აი მოვა ალეკო და გარკვეული პრობლემები შეექმნება თბილისში მშენებლობას, განვითარებას. მე ვფიქრობ პირიქით არის ეს, იმიტომ რომ ბიზნეს ანვითარებს კანონიერი გარემო. არაფერი არ არის უფრო მეტად საშიში ბიზნესისთვის, როგორც არის განუკითხავება. ეს უნდა დასრულდეს თბილისში. ალეკო არის ისეთი პრინციპული, რომ არავის თავის ძმასაც კი და ოჯახის წევრსაც არ გააქელინებს თბილისის ინტერესი. ეს არის ადამიანი, ვისაც განსაკუთრებით უწრფელად უყვარს თბილისი და მას შესწევს უნარი არსებული პრობლემების მოგვარებაზე იზრდოს. ჩემი სახელია ლუარ საპტაგონიძე, მე ვარ თბილისის ამქრის წევრი, ალეკო ელისაშვილის მხარდამჭერი.